გერმანული ენის გრამატიკის სრული კურსი. თეორია, პრაქტიკა. უარყოფითი არტიკლი. Kein, keine. უარყოფითი არტიკლის დანიშნულებაა უარყოს არსებითი სახელი. იმისთვის, რომ სწორედ გამოვიყენოთ უარყოფითი არტიკლი, ის უნდა ჩავსვათ ზუსტ ფორმაში. გავითვალისწინოთ არსებითი სახელის სქესი, ბრუნვის ტიპი და რიცხვი. უარყოფითი არტიკლი საკუთარ თავში მოიცავს განუსაზღვრელ არტიკლს, ein. განუსაზღვრელი არტიკლისგან განსხვავებით უარყოფით არტიკლს აქვს როგორც მხოლობითი, ისე მრავლობითი რიცხვი. უარყოფითი არტიკლი ისმება არსებითი სახელის წინ. უარყოფითი არტიკლის გამოყენების დროს არასოდეს გამოიყენება სხვა არტიკლი. ასევე ჩვენებითი ნაცვალსახელი და კუთვნილებითი ნაცვალსახელი. Sie liest kein Buch. ის არ კითხულობს წიგნს. Er hat keine Freunde in dieser Stadt. მას არ ყავს ამ ქალაქში მეგობრები. უარყოფითი არტიკლი. Kein, keine. უარყოფითი არტიკლის ბრუნების ცხრილი. ნომინატივი: მამრობითი kein, მდედრობითი keine, საშუალო kein, მრავლობითი keine. აკუზატივი: მამრობითი keinen, მდედრობითი keine, საშუალო kein, მრავლობითი keine. დატივი: მამრობითი keinem, მდედრობითი keiner, საშუალო keinem, მრავლობითი keinen. გენეტივი: მამრობითი keines, მდედრობითი keiner, საშუალო keines, მრავლობითი keiner. ნომინატივი: უარყოფითი არტიკლი ნომინატივის ბრუნვაში მხოლოდ ორი სახისაა. Kein მამრობითის და საშუალო სქესის არსებით სახელებთან, keine მდედრობითის და მამრობითის არსებით სახელებთან. მასკულინუმ მამრობითი. Das ist kein Kugelschreiber. ეს არ არის კალამი. ფემინინუმ მდედრობითი. Keine Mutter kann das wissen. არც ერთმა დედამ არ იცის ეს. ნოიტრუმ საშუალო. Kein Kind bekommt Geschenke. ბავშვმა არ მიიღო საჩუქარი. პლურალ მრავლობითი. Keine Studenten können antworten. არც ერთ სტუდენტს არ შეუძლია უპასუხოს. აკუზატივი. უარყოფითი არტიკლები ნომინატივში და აკუზატივში ერთმანეთს ემთხვევა მამრობითის გარდა. უარყოფითი არტიკლი აკუზატივში სამი სახისაა. Kein საშუალო სქესის არსებით სახელთან, keine მდედრობითის და მრავლობითის არსების სახელთან, მამრობითი რიცხვის უარყოფით არტიკლს ბოლოში e-n-ი ემატება. მამრობითი მასკულინუმ. Er bekommt keinen Brief. მან არ მიიღო წერილი. ფემინინუმ. Ich gebe keine Antwort. მე არ გაძლევ პასუხს. ნოიტრუმ საშუალო. Ich habe kein Hemd. მე არ მაქვს პერანგი. პლურალ მრავლობითი. Wir haben keine Kinder. ჩვენ არ გვყავს ბავშვები. დატივი. უარყოფითი არტიკლი დატივში საერთოდ არ ემთხვევა არც ერთ ბრუნვას. უარყოფითი არტიკლი დატივში სამი სახისაა. Keine მამრობითი და საშუალო სქესის არსებით სახელთან. მამრობითი და საშუალო სქესის უარყოფით არტიკლს ბოლოში e-m-ი ემატება. Keiner მდედრობითი სქესის უარყოფით არტიკლს ბოლოში e-r-ი ემატება. Keinen მრავლობით არსებით სახელთან. მრავლობით უარყოფით არტიკლს ბოლოში e-n-ი ემატება. მასკულინუმ მამრობითი. Ich gebe keinem Freund meine Bücher. მე არ ვაძლევ წიგნებს ჩემს მეგობრებს. ფემინინუმ მდედრობითი. Sie hört keiner Lehrerin zu. ის არც ერთ მასწავლებელს არ უსმენს. ნოიტრუმ საშუალო. Diese Puppe gefällt keinem Mädchen. არც ერთ გოგოს არ მოსწონს ეს თოჯინა. პლურალ მრავლობითი. Er schient keine Kinder Süßigkeiten. ის ბავშვებს ტკბილეულს არ აძლევს. გენეტივი. უარყოფითი არტიკლი გენეტივში ორი სახისაა. Keines მრავლობით და საშუალო სქესთან. მამრობითი და საშუალო სქესის უარყოფით არტიკლს ბოლოში e-s-ი ემატება. Keiner მდედრობით და მრავლობით არსებით სახელებთან. მდედრობით და მრავლობით უარყოფით არტიკლს ბოლოში e-r-ი ემატება. მასკულინუმ მამრობითი. Das ist das Auto keines Mannes, sondern einer Frau. ეს მანქანა კაცის კი არა, ქალისაა. ფემინინუმ მდედრობითი სქესი. Das ist die Kleidung keiner Schwester, sondern meiner Mutter. ეს კაბა არაა ჩემი დის, არამედ დედაჩემისაა. ნოიტრუმ საშუალო სქესი. Das ist das Spielzeug keines Mädchens, sondern eines Jungen. ეს სათამაშო გოგოსი კი არა, ვიღაც ბიჭისაა. პლურალ მრავლობითი სქესი. Das sind Bälle keiner Jungen, sondern meinen Freundin. ეს არაა ბიჭის ბურთი, არამედ ჩემი მეგობრის.